აი ამ დრონების რაოდენობა, დარტყმების რაოდენობა შარშან ივლისში და წელს ივლისში რა. ანუ ორივე არის ერთი თვის სტატისტიკა 2024 წლის ივლისი ხო და 2025 წლის ივლისი. მაშინ იყო 426 ცალი ერთ თვეში, ეხლა არის 6297 ცალი ერთ თვეში. ეს არის მათემატიკური დემონსტრაცია იმისი, რუსეთმა თავისი დარტყმითი შესაძლებლობები რამდენად გაზარდა. ხო, ანუ ეს როგორი რაოდენობაა, იცი 6000 დრონზე მეტი თვეში. 6000 დრონზე მეტის მოგერიება ფაქტიურად ჰაერსაწინააღმდეგო სისტემები, რომელიც აი ამ რაოდენობის დრონებს მოიგერიებს, ნუ უბრალოდ ფიზიკურად არ არსებობს, აი ვერ მიაწვდიან უკრაინას. ის რომ თქვენ ხედავთ მაგალითად, აი კადრებს როგორი ბომბება კიევი და ჩდება კითხვა რომ როგორ ამ კიევის ჰაერს აღარაფერი იცავს, ეგ გამომდინარეობს იქიდან რომ ძალიან გაზარდეს რუსებმა დრონების რაოდენობა, რომელსაც თან აყოლებენ რაკეტებს, პრინციპში ეს დრონი მუშაობს, აი დაბალტექნოლოგიური რაკეტის ფუნქციას ატარებს, ხო? და აყოლებენ რაკეტებს და ნუ უბრალოდ მაგდენი თავდაცვითი იარაღი არ აქვს, რომ რა რითი უნდა ჩამოაგდო. დაბალტექნოლოგიური რაკეტის კი არა, ეხა მაგალითად გერან 3 რაც გააკეთეს, ეს არის უკვე რეაქტიულ ძრავზე. თუ ეს სტანდარტული ეს პროპელერიანი რაღაცა გერანები დაფრინავს რაღაცა 200 კილომეტრამდე სიჩქარით, ის რეაქტიული დაახლოებით 600 კმ/სთ-მდე ანვითარებს, რის გამოც აი ხე ბოლო პერიოდში ეს აქტიურად რუიდება, რომ კიევის დაბომბვა ხდება და ვერ ახდენენ გამის გადაჭერას. მათ შორის მაგანაც გამოიწვია. ფაქტიურად მუხტის ზომაც უკვე რახან რეაქტიული ძრავია მუხტიც გაუზარდეს და დიდ წილად აი კალიბრებს რო ისროდნენ რუსები, აი წყალქვეშა ნავებიდან და ამ შემდეგ, ხო? მაგის მუხტს მიუახლოვდა ამ შახედის, ანუ ასაფეთქებლის რაოდენობა, რეაქტიული ძრავის გამო მისი ჩამოგდება, ფრთოსანი რაკეტის ფუნქციების შესრულება დაიწყო, ოღონდ ფასი არის, რავი, აი განუზომლად უფრო. კი, უბრალოდ ეგეთი ვერსია, ანუ გერან 3 უფრო მოდერნიზებული, გაუმჯობესებული ვერსია. რა თქმა უნდა, უფრო ცოტა აქვს, ანუ აი ეს ახლა რაც გამოდის დღეში 200 ერთეული გამოდის, ხო, დაახლოებით ამ რაოდენობის თვეში, ხო? ეს ახლა ეგ გერან 3-ები არ არის ყველა, ანუ ეგ მცირე რაოდენობა. ეს 90% იქნება ის სტანდარტული ძველი სტანდარტული, მაგრამ ეს რაოდენობით იღებს რეალურად, ხო? ახლა 200 დრონი რომ მოდის დღეში, 200 დრონის წინააღმდეგ, რამდენი ჰაერსაწინააღმდეგო რაკეტა და იარაღი უნდა ქონდეს, რომ ესენი ჩამოყარო, სულ რო ყველა ჩამოყარო, ბევრად ძვირი შენ მიერ გაშვებული სააერო რაკეტები, გახარჯე არსებული მუხტი, რომელიც ქონდა გამზადებული, ხო? ახლა მაგალითად ჰაერსაწინააღმდეგო რაკეტები ხო დგება გამშვებულ იმაზე, რა ქვია, მოწყობილობაზე. ამას ხო დრო უნდა ახლა ეს რაკეტა რომ ჩასვა გასაშვებად, გაამზადო, ხო? თუ გახარჯე, რა მე საათები ჭირდება რომ ახალი კომპლექტი ჩასვა, ხო? ამიტომ გახარჯე და მე მოყვება ახალი და ახალი ტალღა და ის ახალი და ახალი ტალღა უკვე წინაღობის გარეშე. მან კიდევ ის პრობლემაა, აი მაგალითად ახლა ბოლოს რო დაბომბეს კიევი გუშინ წინ. საერთაშორის მშვიდობიან მოსახლეობაშიც დიდი მსხვერპლი იყო. როგორც თავად უკრაინელები საუბრობდნენ, რუსები ბომბავდნენ აი ეს გერან 3-ებით, აი რაზეც ახლა შენ ზურა საუბრობდი და მაგ გერანის 3-ის ჩამოგდების პრობლემა რაშია? გარდა იმისა, რომ სწრაფად მიფრინავს, სიმაღლე აქვს, ანუ ძალიან მაღლა დაფრინავს. და ისეთ მანძილზე ჩვეულებრივი მაგალითად აი რაღაც საზენიტო დანადგარები ვერ ხდება. ყიამქროებით ვერ ჩამოვაგდებ, გადამჭრელი დრონებით ვერ ჩამოვაგდებ. ან უნდა ესწრლო ძვირადღირებული ჰაერსაწინააღმდეგო შორი მოქმედების ჰაერსაწინააღმდეგო დანადგარიდან ან ჰაერი კლასის ის უნდა ესროლო. ანუ გამანადგურებელმა უნდა ესროლო. F-16 უნდა აწიო ჰაერში, უნდა მიუახლოვდეს, უნდა გაუქმოს. ანუ პრობლემა რაშია? პრობლემა ის არის, რომ ეს არსენალი, ახლა რაზე ვთქვი, პატრიოტის რაკეტა და F-16-ის რაკეტა არის ძალიან ძვირი, დეფიციტური და ის გერანი არის ბევრი. ანუ სულ რო შენ ჩამოაგდო, იმდენი მოფრინავს,
რომ შენ უბრალოდ არ გიღირს. არც გააქვს თუ დრონი მოფრინავს, რომელიც ღირს $10,000 და შენ ესვრი რაკეტას, რომელიც ღირს $1,000,000, შენმა $1,000,000-იანმა რაკეტამ კი არ $10,000 არ ღირს, მაგრამ 50-იც რომ ღირდეს, მაინც ბევრად უფრო ძვირი. $50,000-იანი რაკეტა, ის დრონი თუ ჩამოაგდე $1,000,000-იანი რაკეტი, თუნდაც $500,000-იანი რაკეტი. წააგე ესე იგი. დრონს ჩამოუგდია რაკეტა. ხო, ამიტომ ეგ ძალიან აწყობს იმ ხარეს, ვინც დრონებს უყურებს. აი ახლა რომ შევაჯამოთ ეს საკითხი და მე ალბათ ინტერაქტივზეც გადავიდეთ. რუსეთ-უკრაინის ომზე საუბრისას იმისთვის რომ ჩვენ დავადგინოთ და კონკრეტული, ადეკვატური და სწორი ანალიზი გავაკეთოთ, ყოველთვის უნდა დავეყრდნოთ ობიექტურ ფაქტორებს. მაგალითად, უკრაინაში ცხოვრობს 25 მილიონი ადამიანი. რუსეთში ცხოვრობს 155 მილიონი ადამიანი. უკრაინის ცოცხალი ძალის სამობილიზაციო რესურსი, პოტენციალი არის 3 მილიონი ჯარისკაცი. რუსეთის არის 20 მილიონი ჯარისკაცი. წელიწადში უკრაინა ამ ომზე ხარჯავს $60 მილიარდ. რუსეთი წელიწადში ხარჯავს $200 მილიარდ. უკრაინას შეიარაღება დიდწილად მიეწოდება დასავლეთიდან. რუსეთს საკუთარი სამხედრო სამრეწველო კომპლექსი გააჩნია. პლუს ჩრდილოეთ კორეა ეხმარება და ჩინეთი. კი ბატონო, მაგრამ ძირითადად ცხადია თავისი რესურსებით. ანუ ობიექტურ ამ ომის წარმოებისთვის საბაზისო ინფორმაციაზე დაყრდნობით, რაც ახლა მე ჩამოვთვალე, გამოდის და შეიძლება ვივარაუდოთ, რომ თუ დასავლეთი მთელი თავისი რესურსებით პირდაპირ უკრაინას არ დაეხმარა, ანუ პირდაპირ არ ჩაება უკრაინის სასარგებლოდ ამ ომში, რისი ალბათობაც უკიდურესად მიზერულია. ან რაღაცა ექსტრაორდინალური, ფორს-მაჟორული თავად რუსეთში შიგნით არ მოხდა, რაც რისი შანსი პრიგოჟინის აჯანყების კი ბატონო, რისი შანსიც ასევე ძალიან მცირეა. სამწუხაროდ უკრაინა ამ ომში სავარაუდოდ წააგებს და ეს უბრალოდ მათემატიკური ამბავია. აი ახლა მე რაც ჩამოვთვალე, ყველაზე საბაზისო ფაქტორებზე დაყრდნობით, იმიტომ რომ როგორც დიდი ფრანგი მხედართმთავარი ნაპოლეონ ბონაპარტი იტყოდა, ომს უყვარს დიდი ბატალიონები. ანუ თუ ასე გაგრძელდა ეს კონფლიქტი, აი ამ ტენდენციაში, ამ მოცემულობით, აქ გასაგებია, ეს უბრალოდ დროის ამბავია უკრაინის დამარცხება.